სუხელი დროს, ოდესაც როგორც შევიტყვე, მას ჰქონდა ჩართვა, მე თვითონ ვიყავი სხვა გადაცემაში, ანუ პირადად არ მომისმენია სამწუხაროდ მის საუბარი, მაგრამ მასობრივი ინფორმაციის საშუალებით გავრცელებული ინფორმაციებიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვეულ სტილში უსაუბრია, შეუფასებია მოვლენები. რაიმე განსაკუთრებული სიახლე მე არ მომხვედრია თვალში, ამიტომ რაიმეს დამატებით კომენტირებას ამ ნაწილში არ ვაპირებ. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, თემა, რომელსაც ჰქვია ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, თავისი შინაარსით არის ბლეფი, როგორც ჩანს, რადგან უნივერსიტეტი როგორც ასეთი, რომელიც ხათაშორის თუ არ ვწდები, მან გახსნა კიდეც, ხო, არ არსებობდა და თავისი ტექნიკური პარამეტრებით ძნელად თუა წარმოსადგენი, რომ უნივერსიტეტი ასეთი უნდა იყოს, ან უნდა ყოფილიყო. ალბათ თქვენც გეკნებოდათ, ან ჰქონდათ როდისმე საშუალება გენახათ რეალურად როგორია თავისი შინაარსით, ფორმით, დიზაინით უნივერსიტეტები, მათ შორის ტექნოლოგიურის და მათ შორის სხვა ტიპის უნივერსიტეტები უცხოეთში განსაკუთრებით, და შემიძლია ვთქვა, რომ ფორმასა და შინაარს შორის ამ შემთხვევაში ალბათ რეალური აცდენა იყო. საქმე იმაში კი არ არის, რომ ეს შენობა იქნება თუ არა უნივერსიტეტი კონკრეტულად. საქმე იმაშია, ჩემი აზრით, რომ ჩვენ მართლაც უნდა ავიღოთ აქცენტი განათლებაზე და სერიოზული ინვესტიციები ჩავდოთ განათლებაზე, და ამ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, ვლაპარაკობთ არამხოლოდ გრძელვადიან განათლებაზე, ანუ საბაკალავრო და სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე, არამედ ვლაპარაკობ მოკლევადიანი განათლების, მათ შორის პროფესიული განათლების შესახებაც, რადგან ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების პასუხი ჩემი ღმერთმენის გადის სწორედ განათლების ვექტორზე, და შესაბამისად საქართველოს მთავრობის ძალისხმევა, მათ შორის იმ ნაწილში, რომ წარმატებულ სტუდენტებს აფინანსებენ საგრანტო პროგრამით და მათ შესაძლებლობას აძლევენ უცხოეთის წამყვან უნივერსიტეტებში გააგრძელონ სწავლა, უნდა ეს პროცესი გაღრმავდეს, გაძლიერდეს და ადგილზე შეიქმნას ასევე სერიოზული სამეცნიერო საკვლევი ბაზა. არის თუ არა ეს ბაზა, იმიტომ რომ უნივერსიტეტი ამავე დროს არ არის მხოლოდ შენობა და არ არის მხოლოდ ტექნიკური აღჭურვილობა, ეს არის კომპლექსური პროგრამა, და მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენგან აღმოსავლეთში არაბეთის გაერთიანებული ემირატების ტერიტორიაზე სულ ცოტა ხნის წინ შეიქმნა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული სასწავლო კერა, უნივერსიტეტი, რომელიც აღჭურულია, რა თქმა უნდა, ქვეყნის ფინანსური რესურსებიდან გამომდინარე უთანამედროვესი საშუალებებითა და ტექნიკით და ლიტერატურით და ნუ ყველა ფრთითაც უნივერსიტეტი აღჭურული უნდა იყოს, მაგრამ ისიც მინდა გითხრათ, რომ იქ მოყავთ როგორც წესი მოწვეული პროფესორები, მოწვეული პროფესურა, მათ შორის მაგალითად ნიუ-იორკის უნივერსიტეტიდან ჩამოყავთ პროფესურა, ისე რომ შენობა, შესაბამისი ინფრასტრუქტურა და პლუს ამის პროფესურა, ეს არის კომპლექსური ღონისძიებათა ერთობლიობა და ვაივიშის ატეხვა იმასთან დაკავშირებით. შენობა, რომელიც არის უფუნქციო დაუშვათ, და შენობა, რომლის ამ ფუნქციის შეძენა პრაქტიკულად წარმოუდგენელია და რომელიც წარმოადგენს სახელმწიფო ქონებას, რა თქმა უნდა, სასურველია, რომ ჩართული იყოს ეკონომიკურ საქმიანობაში რაიმე ფორმით. ასეთ შემთხვევაში საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება ამ შენობის გაყიდვასთან, პრივატიზებასთან, გასხვისებასთან დაკავშირებით, მე მიმაჩნია ლოგიკურ ნაბიჯად. ზოგადად შეხოდრას შევაფასებ ვახშამი, ხო, მე მგონი ამას გულისხმობთ, ხო, კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო უმნიშვნელოვანესი ვიზიტი და ძალიან საინტერესო მესიჯები იქნა ამ ვიზიტისას გაცხადებული.
ეტაპებად რომ დავყოთ, გასული წელი ჩვენთვის იყო ისტორიულ ჭრილში უმნიშვნელოვანესი ასოცირების ხელშეჭრულების ხელმოწერის კონტექსში. მოგეხსენებათ, ახლა ეს პროცესი გრძელდება და სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტების მიერ ხდება რატიფიცირება ამ დოკუმენტის და მალე ეს პროცესი დამთავრდება. შეფერხება ამას არ აქვს და 2014 წელი ისტორიის საკუთრება გახდა სწორედ ყველაზე მეტად ამ ღირსშესანიშნავი თარიღის გამო. 2015-ის გამოწვევებში ერთი უმთავრესი გამოწვევა არის საკითხი, რომელიც უკავშირდება ვიზა ლიბერალიზაციის თემას და ისიც მინდა ვთქვა, რომ ვიზა ლიბერალიზაცია არ არის მხოლოდ ტექნიკური ნაწილი, რომ ან მოგცემენ თუ არ მოგცემენ. ის უკავშირდება გარკვეული აქტივობების თემას, გარკვეულ პროცესს, რომელიცში საქართველოს ხელისუფლება არის ჩართული, სხვადასხვაგვარად აქტიურად და რომლის განხორციელების პროცესში არ გვაქვს ჩამორჩენა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენი იმედები, რომელიც უკავშირდება რიგის სამიტს და ჩვენი იმედები იმასთან დაკავშირებით, რომ რიგის სამიტმა შესაძლოა პოზიტიური გადაწყვეტილება მიიღოს ამ ნაწილში, მე ვფიქრობ, რომ საფუძვლიანია. რა თქმა უნდა, ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების ფონზე, რაც მოხდა საფრანგეთში, არის შეშფოთება ევროპაში და არამხოლოდ ევროპაში, უსაფრთხოების თვალსაზრისით და შესაძლოა ევროპის ქვეყნებმა ერთგვარად შეზღუდონ, შეამცირონ, გაამკაცრონ პირობები. არის უკვე ცალკეული გამოძახილები, მაგალითად ესპანეთიდან გაისმა მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ შენგენის შიგნითაც კი აღდგეს სავიზო მიმოსვლა, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ მიუხედავად ტერორიზმის საფრთხისა, რომელიც მომდინარეობს ისლამური სახელმწიფოსაგან, მაინც ინტეგრაციული პროცესები თანამედროვე მსოფლიოში იმდენად ძლიერია და მთლიანად ეკონომიკური პროცესი იმდენად ძლიერია, რაზეც არის აშენებული ევროკავშირი მთლიანად, რომ ჩვენი სწრაფვა ამ თვალსაზრისით კეთილგონიერ პასუხს მიიღებს და მე მაინც ოპტიმისტურად უყურებ, რომ მიმდინარე წელს ჩვენ ამ შესაძლებლობით უკვე ვისარგებლებთ. Дия. Калаке оккупирებული ტერიტორიის გადაიყვანს, იგი თავის ბაღში შეშის საჭიროს ორგანიზმული რამდენად ცნობილია. ამ ფაქტებს, მსგავს ფაქტებს, როგორც შეფასებთ, გარდა ამისა, პროცესში ჩართული ევროპაში დაბურობლობის ის ხალხი, და როგორც ფაქტობრივად რამდენად ეფექტიანი იქნება ეს ჩართულობა და საბოლოოდ როგორი იმედებია და მოლოდინებია ეს პროცესი? აქ ალბათ პროცესი ცოტა უფრო ფართო ჭრილში რომ დავინახოთ, გვაქვს ერთდროულად პარალელურ რეჟიმში მიმდინარე ორი ასეთი ხაზი. ერთის მხრივ ეს არის ეგრეთ წოდებული რბილი ძალის მოქმედება ჩვენი ჩრდილოეთი მეზობლისაგან, რომელიც სხვადასხვა არხებით და მათ შორის უმაღლესი ისტებლიშმენტის დონეზე პერიოდულად უშვებს წყალებში პოზიტიურ სიგნალებს საქართველოს მისამართით, რომ განსაკუთრებული სიმპათიებით არიან განშტალული ქართველების მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ყველაფერი შეიძლება მოგვარდეს, მოვილაპარაკოთ და ისინი მზად არიან გარკვეული ტიპის შეხვედრებისთვის, საკითხების წრეთა განხილვისათვის. ეს არის ერთი მიმართულება, რაც სწორად ფასდება ექსპერტთა მიერ, როგორც რბილი ძალის მოქმედების გამოხატულება, რომელიც თავში მოიცავს აგრესიას მაინც და მეორე მხრივ არის აი ამ ტიპის მოქმედებები, რომელიც ასევე უნდა დავინახოთ ერთიან კონტექსტში, რომელიც არის გამოწვევა, მაგრამ აქ უნდა ვიყოთ ობიექტურები და ვილაპარაკოთ იმაზე, პრობლემის გადაჭრისთვის რა მექანიზმები გაგვაჩნია, რამდენად ქმედითია, რამდენად ეფექტიანია ეს მექანიზმები და რა თქმა უნდა ევროკავშირის სადამკვიდრო მისიის ინფორმირება, მათი ჩართულობა, ეს არის ერთი ინსტრუმენტი, შესაძლოა ითქვას ეფექტიანობის თვალსაზრისით არც თუ წარუმატებელი ინსტრუმენტი, რადგან მსგავსი შემთხვევები
რაც ყოფილა, გარკვეული დროითი მომენტის რამდენიმე დღიანი ეპიზოდის შემდეგ, როგორც წესი, ეს ადამიანები ბრუნდებიან ხოლმე ქვეყნის ტერიტორიაზე, საკუთარ საცხოვრებელ ადგილებზე. აქვე შეიძლება ვილაპარაკოთ ჯენევის ფორმატთან დაკავშირებით, რომ ამ ფორმატშიც განიხილება ხოლმე ამ ტიპის პრობლემები. გვაქვს თუ არა ჩვენ სხვა ინსტრუმენტები დღეს, სამწუხაროდ არა გვაქვს, ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის სერიოზული იმედი, სხვადასხვა გუშინდელის შეხვედრის ერთ-ერთი თემაც, ლაიტმოტივიც იყო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის მხარდაჭერა და ამ ნაწილში საასიამოვნოა ის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რიტორიკა ჩვენი ხარდაჭერის თვალსაზრისით უფრო და უფრო მეც სიმტკიცეს იძენს და უფრო ცალსახა ჩანს უკვე სინანულიც, რომ 2008 წლის მოვლენები ვერ იქნა შეფასებული ადეკვატურად და ამან შესაძლოა გამოიწვია კიდეც შემდგომში განვითარება მოვლენების ისე როგორც განვითარდა.